დღეიდან ლოტოს ბილეთების შეძენა მობილური აპარატითაც შეიძლება. ეს არის ნოვა ტექნოლოჯის აპარატი, რომლებიც სხვადასხვა მარკეტსა და აფთიაქშია განთავსებული. ქსელი კიდევ უფრო გაფართოვდება. ლატარიის კომპანიასა და შპს ნოვა ტექნოლოჯს შორის დღეს თანამშრომლობის მემორანდუმი ოფიციალურად გაფორმდა. Facebook-ის საშუალებით შესაძლებელი იქნება ლოტოს ბილეთების ყიდვა და მე მგონი ძალიან გაამარტივებს ეს ლოტოს ყიდვის პროცედურას თვითონ. იმიტომ რომ საკმაოდ ხელსაყრელ ადგილებში დგას ეს ლოტო. პირველ ეტაპზე ეს მოხდება პოპულის, ნიკორასა და GPS-ის ქსელებში მდგარი პეიბოქსების საშუალებით, მეორე ეტაპზე აბსოლუტურად ყველა პეიბოქსის საშუალებით. გვაქვს კიდევ ერთი საინტერესო სიახლე ჩვენი მომხმარებლებისთვის. დღეს გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი Nova Technologies-თან, ცნობილ კომპანიასთან, რომელიც არის წამყვანი ელექტრონული მომენტალური გაფრთების ბიზნესში საქართველოში და ამიერიდან ჩვენს მომხმარებელს ექნება გაცილებით უფრო კომფორტული საშუალება, კიდევ ერთი კომფორტული საშუალება, რომ შეიძინოს ლოტოს ბილეთი. თბილისის.